Interjú, ასე რომ მე არ ვიცი, ვერ გავაკეთე კომენტარს ამის დაბადებაზე, თუმცა მე გეტყვით, რომ ის კითხვები, რაც არსებობდა და ზოგადად რაზეც იყო საუბარი, ამაზე ჩვენ გავეცეთ ერთხელ პასუხი. Მე აღარ მოსულ ხელმეორედ სალაპარაკო გავხადო. თქვენ ჟურნალისტები ხშირად არასდროს ინტერპრეტაცია აკეთებთ ხოლმე, ასე რომ მე არ მინდა, რომ თქვენზე დაგნობით გავაკეთო კომენტარი. Მე არ მინახავს. Მას შემდეგ, რაც მე როცა მე წავიკითხე მინდა, რომ თუ ჩავთვლით საჭიროდ, გავაკეთო კომენტარს. პრეზიდენტი ამბობს იმას, რომ მისი